ფარული ჩანაწერები, რომელიც ჩინაგან საქმეთა სამინისტროს ორგანოებშია დაგროვილი, მალე საჯაროდ უნდა განადგურდეს. იუსტიციის მინისტრმა ამ საკითხთან დაკავშირებითაც ისაუბრა. თეატრულკენი არასამთავრობოების მოსაზრებას სპეციალური კომისიის შექმნის თაობაზე მიესალმება. მინისტრი ინტერნეტ-სივრცის უფრო მკაცრი ზომებით განკონტროლებაზეც საუბრობს. წულკენი არ გამორიცხავს, რომ სამძებრო ოპერატიული ღონისძიებების შესახებ კანონის გასაუმჯობესებლად კანონპროექტში გარკვეული ცვლილებები შევიდეს. ჩანაწერების, რაც არის დაგროვილი შინაგან საქმეთა სამინისტროს ორგანოებში, ჩემი აზრით, რაც შეიძლება მალე საჯაროდ უნდა განადგურდეს, რომ საზოგადოებამ დაინახოს, რომ ეს აღარ არსებობს. არასამთავრობო ორგანიზაციებს აქვს ძალიან კარგი მოსაზრება და ამას მეც ვეთანხმები, რომ შეიქმნას ამისათვის სპეციალური კომისია. აუცილებელია უფრო მკაცრი რეგულაციები იმისთვის, რომ ინტერნეტ-სივრცე უფრო კონტროლირებული იყოს ამ კუთხით.